საქართველოს ენერგომომარაგება 80%-ით იმპორტირებულ წიაღისეულს საწვავზეა დამოკიდებული. ეს უარყოფითად აისახება ქვეყნის ენერგეტიკულ უსაფრთხოებაზე, ეკონომიკაზე, კლიმატსა და მოსახლეობის კეთილდღეობაზე. ევროკავშირის განახლებადი ენერგიის დირექტივის განხორციელებით სახელმწიფო გეგმავს შეამციროს წიაღისეულ საწვავზე დამოკიდებულება და გარემოზე უარყოფითი ზემოქმედება. 2030 წლისთვის განახლებადი ენერგიის წილი საბოლოო ენერგიის მოხმარებაში 27.4%-ამდე, ხოლო ტრანსპორტში 7%-ამდე უნდა გაიზარდოს. ამისთვის საჭიროა გამართული თანამედროვე ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა, მზის, ქარის, ჰიდრო, ბიოსაწვავის და გეოთერმული ენერგიის პროექტების განვითარება, შენობების გათბობა გაგრილებისთვის განახლებადი ენერგიის წყაროების გამოყენება, თბური ტუმბოების და ენერგოეფექტიანი ღუმელების გავრცელება, განახლებადი ენერგიის მწარმოებელ მომხმარებელთა გაერთიანებების ჩამოყალიბება. ამ მიზნების მისაღწევად სახელმწიფო ამოქმედებს სხვადასხვა მხარდამჭერ მექანიზმს და საგადასახადო და ფინანსურ შეღავათებს. განახლებადი ენერგიების ათვისება უზრუნველყოფს გაზრდილ ენერგეტიკულ უსაფრთხოებას, ეკონომიკურ კეთილდღეობას, ახალ სამუშაო ადგილებს და გაუმჯობესებულ საცხოვრებელ გარემოს. გარდა ამისა, საქართველო ღირსეულ წვლილს შეიტანს კლიმატის ცვლილების უარყოფითი ზეგავლენის შემცირებაში.